თევზები. თევზუკებო, როგორი იქნება თქვენი მომდევნო კვირის დღეები, როგორი ენერგიები იქნება ძირითადად თქვენთან, როგორ ენერგიებში იქნებიან თევზები შემდეგ კვირაში. გამიკვირდებოდა რომ არ ამოსულიყო თევზებთან სამიანი თასების. თევზები ზოგადად მიდრეკილი არიან, ხშირად აი მისდევენ რაღაცა წარსულ დარტებს, ყოველთვის აქვთ ეს მომენტი, იპოვიან თავის თავში იმის მიზეზს, რომ ცოტა იყვნენ მოწყენილები. თევზებო, გირჩევთ დაინახოთ, რას გაძლევთ სამყარო, იმიტომ რომ საკმაოდ კარგ ენერგიას გთავაზობთ. შემდეგი კვირა იმპერატორი ქალის ენერგიებში იქნებით, მიმღებ ენერგიებში და აი აქ მიატოვეთ ამაზე ფიქრი. რა იყო ეს, როგორ იყო, რა კარგი იყო, დაინახეთ, რას შესაძლებლობას გაძლევთ სამყარო. მომდევნო კვირაში აუცილებლად გამოგიჩნდებათ ეს შესაძლებლობა. დაანებეთ თავი ეჭვიანობას და გადადით იმპერატორი ქალის ენერგიებში, იყავით მიმღები, ასევე სიყვარულის და სითბოს გამცემი, იმიტომ რომ ძალიან დიდი გაქვთ ეს ენერგია თქვენში და უკვე დროა, რომ გასცეთ ეს ენერგიები. ეჭვიანობას მოეშვით, პატარა შეიძლება იყოს ეჭვიანობის მომენტი რაღაცაზე, ტყუილა ეჭვიანობთ, ანუ თუ კი დაგიდგებათ მომდევნო კვირაში ეს საკითხი, იცოდეთ, რომ თქვენი ეჭვიანობა უსაფუძვლოა, დაინახეთ, რას გაძლევთ ეს ადამიანი, რას გაძლევთ სამყარო და მიიღეთ, იყავით მიმღებ პოზიციებში.